რა ქვია მზის ღმერთს? აღარ მახსოვს. ეგვიპტურ მითოლოგიაში რა ქვია მზის ღმერთს? აღარ მახსოვს ქალბატონო. გითხრა პასუხი. რა ქვია მზის ღმერთს? არ მახსოვს. არ მინდა პასუხი. გეუბნები პასუხს, რა ქვია მზის ღმერთს? არ მახსოვს. მზის ღმერთს ქვია რა? ეგვიპტურ მითოლოგიაში. რა ქვია რა? ახალი გამოძებული ვარ და ვეღარც მოვტინებ. არა, უშავს ბედნიერად. რა ქვია მზის ღმერთს? არ ვიცი. ეგვიპტურ მითოლოგიაში რა ქვია მზის ღმერთს? არ ვიცი, მართლა არ ვიცი. კაი, გითხრა პასუხი. რა ქვია მზის ღმერთს? რა ქვია მზის ღმერთს? რა ქვია მზის ღმერთს? ანუ არ ვიცი და რა ქვია. გეუბნები პასუხს, რა ქვია მზის ღმერთს? რა ქვია მზის ღმერთს? ხო და გითხარი პასუხი, რა ქვია მზის ღმერთს? ვერ გავიგე. რა ქვია მზის ღმერთს? ვერ გავიგე ხო და რა ქვია მითხარი? რა? რა? ხო. აა, ეგრე მითხარი. აბა რა ქვია მზის ღმერთს? არა, მასე ვერ გეტყვი. ეგვიპტურ მითოლოგიაში რა ქვია მზის ღმერთს? პირდაპირ გეტყვი, რომ ეგვიპტური მითოლოგია არ ვიცი. კაი, გითხრა პასუხი. რა ქვია მზის ღმერთს? რა ქვია მზის ღმერთს? ორი წამი რამე მინიშნება დევს პირდაპირ. პასუხი გითხარი პირდაპირ. ხო, რა ქვია მზის ღმერთს? რავი. მზე, რავი, რა ქვია მზის ღმერთს? ბიჭო, არა, რა ქვია მზის ღმერთს? რა ქვია მზის ღმერთს? ხო, გითხარი პასუხი, რა ქვია მზის ღმერთს? ორი წამი, ძალიან ლოგიკურია ეხა და რაღაც. არ არის საერთოდ, რა ქვია მზის ღმერთს? რა ქვია? პასუხს გეუბნები, რა. ხო და ვერ ხვდები მაგას. ხო და რა ქვია მზის ღმერთს? მზის ღმერთს ქვია რა? ანუ რა რატო ქვია მზის ღმერთს? ეგვიპტურ მითოლოგიაში ეგრეა, რა ქვია? მასი არის One Piece-იც, რომელსაც აქ 1200 სერია და მზის ღმერთს ქვია ნიკა. რა ქვია მზის ღმერთს? მზის ღმერთს? კი. ეგვიპტურ მითოლოგიაში. რა ქვია მზის ღმერთს? არ ვიცი. კაი, გითხრა პასუხი გეტყვი მე. რა ქვია მზის ღმერთს? არ ვიცი. რა ქვია მზის ღმერთს? კაი, პასუხი ხო გინდა? რა ქვია მზის ღმერთს? დიახ. რა ქვია მზის ღმერთს? არ ვიცი. მზის ღმერთს ქვია რა? რა? მზის ღმერთს ქვია რა? რა არის მისი სახელი? რა? გეუბნება უკვე პასუხი. მზის ღმერთს ქვია რა? მზის ღმერთი ხო არის? და მისი სახელი არის რა? მზის ღმერთი? არა. მე გეუბნები პასუხს, მზის ღმერთს ქვია, მისი სახელია რა. რა არის მისი სახელი? ანუ რა ქვია რა? მაგას ქვია რა. რა ქვია? ნახე, მოიცა, დავკვირდი. მზის ღმერთს, ნახე, კითხვას ხო სვამთ ჩვენ რა რაღაცა, ხო? და ამ მზის ღმერთს ქვია რა? მზის ღმერთს ქვია რა? რა ქვია? ხო. მადლობა წარმატებული დღე. რა ქვია მზის ღმერთს? მზის ღმერთს? აუ, არ ვიცი. ეგვიპტურ მითოლოგიაში რა ქვია მზის ღმერთს? არ ვიცი. გითხრა პასუხი. რა ქვია მზის ღმერთს? მზის ღმერთი? არა, რა ქვია მზის ღმერთს? არ ვიცი. პასუხს გეუბნები. რა ქვია მზის ღმერთს? რა ქვია? ხო. რა არის მზის ღმერთი? რა. მზის ღმერთს ქვია რა? მადლობა. წარმატები. რა ქვია მზის ღმერთს? აპოლო. ნახე ეგვიპტურ მითოლოგიაში. კი, რა ქვია მზის ღმერთს? ეგვიპტური არ ვიცი. გინდა გითხრა პასუხი? კაი, გეტყვი. რა ქვია მზის ღმერთს? ანუ ვერ გავიგე ხა რა. ნახე, პასუხს გეტყვი, რა ქვია მზის ღმერთს? ანუ საბერძნე მზის ღმერთს ქვია რა? რა ქვია? ხო, რა ქვია? მადლობა, ძალიან დიდი წარმატებები. რა ქვია მზის ღმერთს? Zeus, right? არა. ეგვიპტურ მითოლოგიაში რა ქვია მზის ღმერთს? მზის ღმერთს. ღმერთი ხო ქვია, ღმერთმა ხო შექმნა მზე? ნახე, ეგ ეგვიპტურ მითოლოგიაში სხვანაირად არის. მე გეტყვი ახლა პასუხს. რა ქვია მზის ღმერთს? მზის ღმერთი. კარგად მომისმინე. პასუხი გითხარი მე უკვე. რა ქვია მზის ღმერთს? რა? ხო. რა ქვია მზის ღმერთს? არ ვიცით. გეტყვი პასუხს. რა ქვია მზის ღმერთს? არ ვიცი. პასუხი გითხარი უკვე, რა ქვია მზის ღმერთს? მზის ღმერთს ქვია რა? რა? მიხვდი? მზის ღმერთს ქვია რა? მზის ღმერთი. არა, რა ქვია მზის ღმერთს? რა? ხო. მადლობა, წარმატებები, ბედნიერი დღე. რა ქვია მზის ღმერთს? აზრი არა. რა ქვია მზის ღმერთს? რა. სწორია, მადლობა. რა ქვია მზის ღმერთს? არ ვიცი. რა ქვია მზის ღმერთს? ამდენი ხანი უცხოელი გვეგონა და არ მოვდიოდი. ხო. რა ქვია მზის ღმერთს? რა. მართალია. ბედნიერი დღე, უბრალოდ ბევრი ვერ ცნობს ამას. როგორც არაბულ რიცხვებს რო იძახოდნენ? ხო, იცით ეგ ვიდეო? ყველა ვიდეო ვიცი. ჩვენი ფანი, მეგობრებო. გამარჯობა. მადლობა ძალიან დიდი, ბედნიერად. გამარჯობა. რა ქვია მზის ღმერთს? რა. სწორია, მადლობა ძალიან დიდი. რა ქვია მზის ღმერთს? ვის? რა ქვია მზის ღმერთს? რა. სწორია, კი, მადლობა ძალიან დიდი. რა ქვია მზის ღმერთს? არ ვიცი. ეგვიპტურ მითოლოგიაში რა ქვია მზის ღმერთს? ეგვიპტურ მითოლოგიაში არ ვიცი რა ქვია მზის ღმერთს. კარგი, გითხრა პასუხი? დიახ. რა ქვია მზის ღმერთს? რა ქვია მზის ღმერთს? რა ქვია? მოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო.